რაც ვნახეთ პარასკევს ხამე კლუბებში. დავიწყოთ ბოლოდან აქციებზე, თქვენი სტატუსი ვნახემე Facebook-ზე და კონკრეტული რჩევა, უფრო სწორად თქვენი აზრი გამოხატეთ, რომ ის კონტრაქცია, რომელიც იყო, ამის არ დარბევა არ შეიძლებოდა და ამას არ ამართლებთ. მოდით, არსებიძე ვისაუბროთ, რა არის აქ არსებითი, რა პრობლემების წინაშე ვდგევარ და როგორ უნდა გადავწყვეტ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს წლების განმავლობაში რეპრესიული ნარკოპოლიტიკა, რომელიც ყველამ უნდა აღიაროთ, მოაქვს არა ნარკომანიასთან ბრძოლა, არა ჩვენი მოქალაქეების დაცვა, არამედ რეკორდულად მაღალი მაჩვენებელი ნარკოტიკის მოხმარების, ანუ ეს და რეპრესიული ნარკოპოლიტიკა არის რეალურად რეპრესიული იარაღი შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან თავისუფალი მოქალაქეების წინააღმდეგ და არა პრობლემის აღმოფხვრა. ამაზე უნდა შევთანხმდეთ, ამას დიდი ხანია შეთანხმებულები ვართ, მაგრამ ქართულმა ოცნებამ ეს ვერ გააკეთა. ნამდვილად იყო გაკიზოიძე ძალიან სერიოზული მცდელობა ეს მომხდარიყო, მაგრამ სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტრომ და კიდე გუნჩის ხუებმა ეს პროცესი დაიბლოკა, რატო? იმისთვის, რომ მაგალითად სიმღერა რო არ მოეწონებათ, იმის, რა ქვია, ბირჟა მაფიის არანაკლებად აღმაშფოთებელი მოვლენა, რაც მოხდა. ის ადამიანები ჩაუდონ ნარკოტიკი, დაიჭირონ და გაუსწორდნენ ამ გზით. აი ეს არის რეპრესიული იარაღი, რომელსაც არ ემშვიდობება ეს ხელისუფლება და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა. კიდევ უფრო ღრმა პრობლემა არის ის, რომ ჩვენ აი ახლა აქ საუბრობთ რაღაცებითომ ორ მხარეზე და კონტრაქციაზე. ძალადობის უფლება ჩვენი კონსტიტუციით არის აგრძალული. არ არსებობს კონტრაქციის უფლება, არავის არ აქვს უფლება, რომ მე რა ეხლა რო გავღიზიანდები ირმაინაშვილზე, იმის უფლება მაქვს, რომ არსებობა აუგრძალო და დავემუქრო. ყველაზე ჩემთვის მიუღებელი, ყველაზე ჩემთვის მიუღებელი, ყველაზე ჩვენთვის მიუღებელი აზრს აქვს არსებობის უფლება, არავის არ აქვს ძალადობის უფლება. რა მოხდა იქ? ადამიანები გამოხატავდნენ პროტესტს, იყო თავისუფალი აქცია. მოვიდნენ ეს მოძალადე ფაშისტური ჯგუფები, რომლებიც პირდაპირ დაარღვიეს კანონი. აქ არ არის ორ მხარეზე საუბარი, დაარღვიეს კანონი, იმიტომ რომ დაემუქრენ და იქ იყო მყისიერი საფრთხე ძალადობის. შინაგან საქმეთა მინისტრი, ამათ კი არ უნდა ეუბნებოდეთ, ეხა პასუხი კი არ უნდა აშინებდეს, რომ მე ამათ ვერ დავშლი და წადი თქვენ დაეშალე და რაღაცა დამნაშავეებით, ავტობუსებით კი არ უნდა გამოყავდეთ. ან დაშინების შედეგი იყო ეს, რაც მოხდა. რა თქმა უნდა, ეს იყო ძალადობის გაფორმება სახელმწიფომ, როგორც მინიმუმ ვერ აღასრულა კანონი, არ დაიცვა კონსტიტუციური ვალდებულება, არ შეასრულა, არ დაიცვა სიტყვის თავისუფლება და თავისუფალი მოქალაქეები გამოიყვანა ავტობუსებით მაშინ, როდესაც იქიდან უნდა გაიყვანა, რა თქმა უნდა. ეს მეორე მხარე, რაც შეეხება დარბევა, არ დარბევა, დაშლა. აქ არ არის არავის არ სიამოვნებს დარბევის კადრები, არ არის დროს, არ არის სასიამოვნო, როდესაც ხდება რაღაცა ძალის აუცილებლობა დგება, მაგრამ პირველი ეს კონტრაქციის ხალხი იქ რომ მიდიოდა და მთელი დღე რო აანონსებდა რომ იქ ჩვენ მოვალთ, მათი დაბლოკვა იყო შესაძლებელი ჯერ იქ შეეძლოთ რომ ხელი შეეშალათ საერთო არმისულიყვნენ, სანამ ცოტანი იყვნენ მაშინ დაეშალათ და თუ საჭირო გახდებოდა რა თქმა უნდა ტექნიკაც უნდა გამოეყენებინათ, იმიტომ რომ ეს არის კანონით. იმიტომ ვაძლევ ჩვენ პოლიციელს იმ ვალდებულებას რომ დაგვიცვას რომ სწორედ აი ესე ძალადობისგან დაიცვას თავისუფალი მოქალაქეები, მაგრამ ეს ფაშისტური ჯგუფები ვინ არიან? დაწყებული იმიდან რომ თავის დროზე ბრეგაძე იყო ამ ხელისუფლების ნაწილი, მელორ ვაჩნაძე პირდაპირ დღესაც კი თავისუფლად გრძნობს, აბსოლუტურად კომფორტულად გრძნობს თავს ამ ხელისუფლებასთან და გაგრძელებული იმ გზავნილებით, რასაც ჩვენ ვიცნეთ გია ვოლსკისგან, ლევან კაჩიმისგან, გოგი ჩაიშვილისგან, რომ ეს ნულან ძღავთ ამ ბიჭებს, ამ რაღაცა კონტრაქციის ბიჭებს ნულან, ანუ სიმპათიები გააჩნიათ, აქეზებენ მათ. ეს არის ხელისუფლების მიერ ნაწილის მაინც მართული ძალადობრივი ფაშისტური ჯგუფები, რომლებიც აშანტაჟებენ თავისუფალ მოქალაქეებს. რას ნიშნავს? ეხა ჩვენ აქვს შედან და საუბრობენ რომ თურმე ვიღაცა გაღიზიან და იქ რა ითქვა. არა, მითუმეტეს პოლიტიკოსის საქმე არ არის რომ აკრიტიკოს აქცია, როდესაც აი ესეთი შეურაცხყოფილი ახალგაზრდობა გამოდის და აპროტესტებს იმას, რომ 8 საათი 70 თავისუფალი პატიოსანი ადამიანი იყო დაკავებული და მათ წინა. ეხა რაც შეეხება დავასრულებ, რაც შეეხება თვითონ რაც მოხდა. აბსოლუტურად არანაირი კავშირი ნარკო რეალიზაციასთან ბრძოლის ამ სპეცოპერაციას არ ქონდა. ეს იყო სადამსჯელო ოპერაცია თავისუფალი მოქალაქეების მიმართ, აი ამ რაღაცა კლუბების მიმართ, ძალის დემონსტრირება. არ ვიცი, ახლა ერთი ვერსია არის ის, რომ მაგალითად ბერა იყო შეწუხებული იმით, რომ მე ბასიანთან კავშირში არ, მე კონსპირაციებში ვერ შევალ, მაგრამ ფაქტია და მე რაც მაწუხებს არის ის, რომ პოლიციამ გადაწყვიტა, რომ ნარკომანიას კი არ ებრძვის, გადაწყვიტა, რომ თავისუფალი ადამიანი, რომელიც ცეკვავს, ტურისტი, ახალგაზრდა
მიუვარდეს ავტომატით შეურაცხყოფა მიაყენოს და აქ არ არის საუბარი ცალკეულ გადამეტებებზე პოლიციელების მხრიდან. ყოველთვის მოხდება გადამეტება სამწუხაროდ, მით უმეტეს ვიცით, ხო, ჩვენი პოლიციის, ვთქვათ, არა ვართ, ხო, ჯერ ისეთი ევროპული სახელმწიფო, რომ პოლიციელს არ შეეშალოს. დავალება იყო ძირშივე არასწორი, დავალება იყო ძირშივე მცდარი და საშიში, როდესაც ჩვენ სპეცრაზმელებს უშვებ მოცეკვავე ძალიან ხალხით გადატვირთულ ადგილას, აუცილებლად მოხდება ეგ ძალის გადამეტება. და აღიარება იმის, რომ ძალის გადამეტება იყო. იმის ნაცვლად, რომ ხელისუფლება საზოგადოებას უხსნიდეს, პასუხისგებლობას იღებდეს იმაზე, თუ რატო დაარღვია თავისუფალი ადამიანების უფლებები და რატო დააკავა და რატო დაჩაგრა და რატო მიაყენა შეურაცხყოფა. ამის ნაცვლად ჩვენ დღეს ბოდიშის მერეთან, რაც უფრო ცინიკურია, ვიგებთ თურმე პროპორციულად და ძალიანაც საჭიროდ გამოვიყენეთ ეს ძალაო. დღეს ახლა უთქვამთ კიდე, რომ აი კიდე კადრები გვაქვს და დიახაც ძალიანაც საჭირო იყო იქ რო შევედითო. და გარდა ამისა, ხელისუფლება ლაპარაკობს იმაზე, რომ რაღაცა მეორე მხარე არსებობს თურმე მოძალადეების, რომლებიც როგორ უნდა დაეშალათ და რომლებიც არის თანაბარი მხარე თავისუფალ მოქალაქეებთან. ანუ მოხდა წაქეზება, ამ ეხლა ესენი თარეშობენ Facebook-ის სურათი ბერგაზის წამოწოლილი რო იყო, პირდაპირ ააყენეს ის ბერგაძე და დარბის ეხლა ჩვენ ქალაქში იმები და ემუქრება თავისუფალ მოქალაქეებს იმითი, რომ აქცია ვერ ჩაატარო. ძალიან საშიში სიმპტომია და პასუხისგებლობა ამაზე არის სწორედ ხელისუფლების, რომ მოძალად დღესაც კი ეხლა სისხლის სამართლის საქმე უნდა იყოს აღძრული იმ ფაშისტურ ჯგუფებზე, რომლებიც იძახიან, რომ რაღაცა აქციას არ ჩაგატარებიან. თორე გამოდის, რომ ჩვენ გვყავს ფაშისტური დაჯგუფება, რომელიც გვისაზღვრავს, როგორ ვილაპარაკოთ, რა ვილაპარაკოთ, რა თემებზე ვილაპარაკოთ, რაზე შევიკრიბოთ, რაზე ვერ შევიკრიბოთ და ხელისუფლება ამბობს, რომ მათ აქვთ ამის უფლება. მადლობა. იაგო ხუჩია გააგრძელებს საუბარს და შემდეგ ბატონ კაკიზოიძე. იაგო, პირადად ჩვენ რა